მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ პულპიტზე, ეს არის კბილის ნერვის დაავადება. უფრო კონკრეტულად რა ას მოიცავს ეს დაავადება და როგორ უნდა ვიმკურნალოთ, ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს მოგვცემს სტომატოლოგიური კლინიკა ნინიკას ექიმი სტომატოლოგი თამარ კაჭკაჭაშვილი, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით თამარ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეუძლია სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SKNews.gz-ზე. დავიწყოთ თავდაპირველად, რომ განმომარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რა არის პულპიტი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს. პულპა პირველ რიგში რომ განსაზღვროთ, ამ მსმენელისთვის გასაგები იყოს, პულპა ეს არის კბილის რბილი ქსოვილი, რომელიც მოთავსებული არის კბილის ღრუში, ეგრეთ წოდებული ნერვი, რომელიც ახორციელებს კბილის სისხლძარღვებთან ერთად კბილის ტროფიკას. ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი არის კბილის სიჯანსაღისთვის, ელვარებისთვის და ფორმის შესანარჩუნებლად კბილის პულპა. კი ბატონო, თვითონ პულპიტი უკვე გულისხმობს ნერვის ანთებას, რომელიც სხვადასხვა ფაქტორებით არის გამოწვეული. და ახლა მის მიზეზებზეც რომ ვისაუბროთ, რა ფაქტორები და რა მიზეზები? ანუ მიზეზები არის ძირითადად კარიოსოგენული მიზეზები, ჰემატოგენური, რომელიც ძალზე იშვიათია და შესაძლებელია სისხლის გზით მივიდეს, მაგალითად ქრონიკული ტონზილიტების, ანგინების და ასე შემდეგ პირისხლოს ქრონიკული დაავადებების დროს, ნუ ეს ძალზე იშვიათია. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე კარიოსოგენული, როდესაც კარიესი დაზიანებული კედლიდან, კბილის ქსოვილიდან, პირობით პათოგენური და პათოგენური მიკრობები იჭრებიან პულპაში და იწვევენ მის ანთებით პროცესებს. ამ შემთხვევაში კიდევ არის ტრავმული ფაქტორიც, კიდევ გასათვალისწინებელი მექანიკური ფაქტორი და ასევე თერმული ფაქტორი. მექანიკური და თერმული ფაქტორები, ანუ რას გულისხმობს? ანუ მექანიკური და თერმული ფაქტორები გულისხმობს მაგალითად ისეთ საწარმოებში მომუშავე პირებზე, რომლებსაც ხშირად აქვთ კონტაქტი მაღალ ტუტოვან და მჟავიან სივრცეში მუშაობა, რამაც შეიძლება რომ დააზიანოს კბილის მინანქარი. ასევე აი არასაყოფაცხოვრებო და საყოფაცხოვრებო მაგარი ნივთები, ჩვენ შეგხვედრი ადამიანები, რომლებიც კბილის საშუალებით ტეხენ რაღაც ისეთ, ანუ დაუშვათ თხილს, კაკალს ან დაუშვათ მაგარ რაღაცებს, რაც რეალურად არ შეიძლება და კბილის ქსოვილისთვის საკმაოდ მავნებელია. აი შეიძლება გამოიწვიოს ერთჯერადი ტრავმა, კბილის ტრავმა, მოტეხილობა და შემდეგ დაზიანებული კბილიდან მოხდნენ, როგორც აღნიშნეთ, ეს პათოგენური მიკრობები და გამოიწვიონ კბილის პულპის, ანუ ნერვის ანთებითი პროცესები. კი ბატონო, ზოგადად როგორ მიმდინარეობს ეს დაავადება, თუ შეიძლება ითქვას კბილში და რამდენად რა ფორმით მიმდინარეობს უბრალოდ? ეს დაავადება მიმდინარეობს საკმაოდ მწვავედ, ანუ განასხვავებენ ორ ძირითად ფორმას. ეს არის მწვავე და ქრონიკული ფორმა. ესენი კიდევ თავის მხრივ თავიანთ ფორმებად იყოფიან. მწვავე ფორმა ეს არის მწვავე კეროვანი და მწვავე დიფუზური, ხოლო ქრონიკულ ფორმებში განვიხილავთ ხოლმე ქრონიკული ფიბროზული, ქრონიკული პროლიფერაციული და ქრონიკული განგრენოზული. და ასევე არის გართულებული ფორმა. მწვავე ფორმების შემთხვევაში, მწვავე კეროვანი ფორმის შემთხვევაში საკმაოდ ძლიერი შეტევითი ხასიათის თვითნებითი ტკივილი ახასიათებს. ეხლა მსმენელისთვის რო უფრო მარტივი გასაგები იყოს, თვითნებითი ნიშნავს იმას, რომ აი უბრალოდ ჩვეულებრივად ზის პაციენტი და ესე უცებ იწყება ტკივილი, ანუ არავითარი გამღიზიანებელი არ მოქმედებს კბილზე და ესე თავისთავად იწყება და თავისთავად გადის. ანუ რემისიული პერიოდები გავლის ტკივილის მოსვლის და გავლის შემთხვევაში, ესე პერიოდები ცვლის ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ტკივილის პერიოდები უფრო ხანგრძლივი არის. აი კარიესულ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ შეგვიძლია რომ თერმული გამღიზიანებელი მოვაშოროთ და ღრმა კარიესის დროს მაგალითად გაივლის ტკივილი. ხოლო პულპიტის შემთხვევაში, რომ მოვაცილებთ, ამ შემთხვევაში არ გადის ეს ტკივილი და ნარჩუნდება საკმაოდ დიდხანს, ანუ პაციენტს უხდება რომ დალიოს რაიმე ტკივილ გამაყოჩებელი, თუ დაუშვათ იმ მომენტში ვერ მიმართა სტომატოლოგს. ასევე ახასიათებს ძირითადად ღამის ტკივილები, ძლიერი ტკივილები, რომელიც პულსირებადი ხასიათის არის, რა თქმა უნდა. და ძირითადად
ეს ფაქტორები არის და ესეთი ტკივილი ახასიათებს. კი ბატონო, ან ტკივილების გარდა თუ არის რაიმე სხვა სიმპტომები თუ გამოირჩევა, როგორ შეიძლება მივხვდეთ, რომ ძირითადი დამახასიათებელი არის მაინც ტკივილი, იმიტომ რომ პულპიტი ტკივილის გარეშე თითქმის არ არსებობს. Ну, რა თქმა უნდა, ხა ექიმი სტომატოლოგი, როდესაც ჩახედავს პირისყრუში და აღმოაჩენს დიდი რაოდენობით კარიესულ ღრუებს და საკმაოდ ღრმა ზომის ღრუებს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ეჭვი გვაქვს, რომ არის აუცილებლად პულპიტი. Და რა თქმა უნდა, ანამნეზის შეკრების და დათვალიერების შედეგად უკვე ექიმი ახდენს დიაგნოსტირებას. კი ბატონო, ვიდრე ასე ვთქვათ, პრევენციულ ღონისძიებებზე გადავიდეთ, როგორ უნდა დავიცვათ თავი ამ დაავადებისაგან, ერთი კბილის ნერვმა თუ შეიძლება, თუ რა თქმა უნდა დროულად არ მიუხედეთ, თუ შეიძლება არის შესაძლებელი, რომ გამოიწვიოს უკვე სხვა კბილების დაზიანება და მათი კარიერისთვის, თუ ეს მხოლოდ არა, ეს რაღაცა ესეთი მითები არის ხოლმე, რომ აი დავუშვათ ერთი კბილის ნერვმა და სხვა კბილის, არათა შემთხვევაში გადაედოს, ესეთი რამე არ არსებობს. უბრალოდ თუ არასათანადოდ მიუხედავთ პირისყრუს ჰიგიენას, არასათანადოდ დავიცავთ, რა თქმა უნდა დავუშვათ საკონტაქტო ზედაპირებზე, როდესაც ერთ კბილში არის უკვე ლპობითი ბაქტერიები, თუნდაც ის სტრეპტოკოკური და სტაფილოკოკური ბაქტერიები, შესაძლებელია, რომ გადაეცეს მეზობელ კბილს, რომლის მინანქარით შეიძლება ნელ-ნელა დაზიანდეს, მაგრამ როგორც ასდინ, პულპიტი გადამდები ნამდვილად არ არის. კი ბატონო, და რისკ ჯგუფებში ვინ არიან, ვის შეიძლება? რისკ ჯგუფებში რა თქმა უნდა არის. თუ არის გენეტიკური, ესეც საინტერესოა. არა, გენეტიკური ზოგადად ეს არის მინანქრის სიმყარე კალცის რაოდენობა ორგანიზმში და უფრო ძირითადად ეს არის, თორემ როგორც ასეთი პულპიტი ეს გენეტიკურ დაავადებებს ნამდვილად არ მიეკუთვნება. რისკ ჯგუფებში შედიან ისეთი ადამიანები, აი წეღან როგორც ვთქვით, ვისაც აქვს მავნე ჩვევები, ეს რაღაცა ისეთი არასათანადოდ ეპყრობიან თავიანთ პირისყრუს, არიცავენ ჰიგიენას, ან უნდა მოხდეს კბილების გაწმენდა აუცილებლად დღეში ორჯერ, დილი და საღამოს სრულად. ასევე ძალიან ხშირ შემთხვევაში მე პირადად მაქვს ესეთი შემთხვევები, რომ საერთოდ არ ხმარობენ კბილის ძაფს, რომელიც საკონტაქტო ზედაპირებიდან დაგვიცავს კარიესის განვითარებისგან დაგვიცავს, მაგრამ ეს არ ხდება, ეს უნდა მოხდეს რა თქმა უნდა ექიმის სტომატოლოგის რჩევით, რომ პაციენტმა გაითვალისწინოს და რაღაცნაირად დაამკვიდროს თავის ჰიგიენურ ყოველდღიურობაში. ესეთი მთავარი, ალბათ, კი არა, ალბათ მთავარი არის ჰიგიენა. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი არის ჰიგიენა. ანუ როგორც აღნიშნეთ, ხო, საუბრის დასაწყისში, რომ არის ვთქვათ ჰემატოგენური და მექანიკური, ესენი უფრო იშვიათი ფორმებია. ძირითადად მაინც არის კარიესოგენული და კარიესიც გამოწვეული არის არა ჰიგიენური ფორმებით. კი ბატონო, და საინტერესო პრევენციის გზებზე პრინციპში ვისაუბრეთ და რჩევებიც მივეცით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. დიაგნოსტიკა როგორ ხდება უკვე ამ დიაგნოსტიკურებს ატარებთ ექიმები? დიახ, მოგახსენებთ ახალე, ანუ დიაგნოსტიკას ახდენს თვითონ ექიმი სტომატოლოგი, იმიტომ რომ აი როგორც ვახსენეთ, დიფუზური პულპიტი, როდესაც ვითარდება მწვავე ფორმების დროს, ეს არ არის კეროვანისგან განსხვავებით, პაციენტი ვერ ხვდება კონკრეტ, აი კეროვანი პულპიტის შემთხვევაში პაციენტი ზუსტად მიუთითებს დამნაშავე კბილს, მაგრამ როდესაც ეს არის მხოლოდ 1-2 დღე გრძელდება, როდესაც პულპიტი 2 დღის შემდეგ გადადის დიფუზურ ფორმაში, დიფუზური პულპიტის დროს პაციენტი ვერასდროს ვერ ასახელებს კონკრეტულად რომელი კბილია, იმიტომ რომ ის გადასცემს კბილებს სხვადასხვა კბილების არში, აი ზედა ყბის შემთხვევაში მაგალითად შეიძლება ქვედა ყბაზე გადასცეს, ქვედა ყბის შემთხვევაში პირიქით ზედა ყბაზე გადასცეს, ასევე სახის ნერვების, ყურის და ასე შემდეგ თვალის მიდამოებში შეიძლება გადადიოდეს ეს კბილი. ამ შემთხვევაში უკვე ჭირდება ექიმი სპეციალისტის ჩარევა, რადგან მოხდეს ზუსტი დიაგნოსტირება და ამოვიცნოთ ის დამნაშავე კბილი, რომლიდანაც მოდის კბილი. ეს რა თქმა უნდა ხდება ანამნეზის შეგროვებით, დაუშვათ ვეკითხებით პაციენტს, რომ შეიძლება იყოს წარსულში ვთქვათ ძლიერი ტკივილი და შემდეგ რომელიც ვთქვათ რამოდენიმე დღის შემდეგ გადავიდა ცოტა ყრუ შეტევითი ხასიათის ტკივილში და ასევე ინსტრუმენტული დათვალიერებით, როცა უკვე ზუსტად ნახავთ და ექიმი სტომატოლოგი ნახავს დაზიანებულ კარიესით დაზიანებულ კბილს. კი ბატონო, და რაც შეეხება მკურნალობას, რა მეთოდებით როგორ ხდება მკურნალობა, რამდენად რთული პროცესია ეს პროცესი და რა დრო სჭირდება კიდევ იმისათვის, რომ კბილის ასე ვთქვათ
Amis შემდეგ თუ კიდევ დაუშვათ არ მიაქცია პაციენტმა ყურადღება და არ მივიდა ექიმთან და არ დაუთმო სათანადო ყურადღება, ის შეიძლება გადავიდეს ქვეშ მდებარე ქსოვილებზე, რასაც ქვია პერიოდონტი. Შემდგომ გამოიწვევს უკვე პერიოდონტიც, ანუ პერიოდონტის ქსოვილოვან ანთებას, რომელიც ასევე თავის მხრივ კიდევ თავისი სიმპტომებით ჯაჭვრად მიდის, რა თქმა უნდა. ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ნერვი თავის სისხლძარღვებთან ერთად კვდება და კბილის ტროფიკა აღარ ხორციელდება, ანუ ყვება აღარ ხორციელდება, შესაბამისად კბილის მინანქარი ითვლება, რომ არის უკვე მკვდარი. Agar მიეწოდება მას ეს იონური ცვლა აღარ ხდება, სწრაფად იშლება უფრო და რა თქმა უნდა, თუ არ მივხედავ, შეიძლება ისე დაიშალოს, რომ მხოლოდ არხებიღა დარჩეს, პაციენტს ფესვებიღა დარჩეს, რომელიც უკვე ფაქტურად გამზადებული არის საექსტრაქციო დანო ამოსაღებად. Კი ბატონო. Და კიდევ ბოლო კითხვას დაგესვა, იმიტომ რომ თითქმის იწურება ჩვენი გადაცემის დროც. Ძალიან ხშირად თქვენ ახსენეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი სიმპტომი არის ამ პულპიტის ტკივილი და ხშირად ამ ტკივილის დროს იყენებენ ზოგჯერ ექიმების დანიშნულებითაც კი ანტიბიოტიკებს იღებენ. Რამდენად, ასე ვთქვათ, ურჩევთ ხოლმე თქვენს პაციენტებს ამ პერიოდში ანტიბიოტიკების მიღებას და რამდენად, ასე ვთქვათ, საჭირო არის და ხომ არ არის ეს უფრო საფრთხის შემცველი თუნდაც ჩვენი კბილისთვის და ასევე ორგანიზმისთვის? Ზოგადად პულპიტის საწყისი ფორმის დროს, მწვავე პულპიტის დროს, როდესაც სეროზული პულპიტი მიმდინარეობს, როცა ვახსენეთ ჩვენ 1-2 დღე თავიდან ტკივილის დაწყებისა, რა თქმა უნდა, მკურნალობის ერთ-ერთი მეთოდი არის ბიოლოგიური, ანუ მედიკამენტური და არის ქირურგიული, როგორც ვახსენეთ, რომ ამოვიღოთ ნერვი. კონსერვატიული მკურნალობის დროს კი ნამდვილად ნიშნავენ ექიმები ანტიბიოტიკებს, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს უკვე დაგვიანებულია, იმიტომ რომ პაციენტი ისე ეტაპზე მოდის უკვე, რომ იქ ან განგრენული პულპიტი, ან ქრონიკული პულპიტია უკვე განვითარებული. ამ შემთხვევაში ჩვენ ანტიბიოტიკი არაფერს არ გვიკეთებს. ამ შემთხვევაში პირდაპირ უნდა მოხდეს ქირურგიული ჩარევა, ანუ უნდა მოხდეს პულპ ექსტრაქცია და შემდგომი დამუშავება ენდოდონტით და დაბჟენა. რა თქმა უნდა, ახლა როცა ანთებითი პროცესი არის, თვითონ ექიმი სტომატოლოგი როგორც შეაფასებს და ჩათვლის საჭიროს კონკრეტული სიტუაცია, რასაც მიუთითებს ამ შემთხვევაში, თორე როგორც ასეთი მხოლოდ პირველი 2 დღის განმავლობაში, როცა სეროზული მწვავე პულპიტი მიმდინარეობს, მხოლოდ ამ შემთხვევაშია გამართლებული მედიკამენტური მკურნალობა. ამას ერთვება თან კალციუმის ჰიდროქსიდზე დამზადებული პრეპარატების ღრუში ჩადება, რაც ხელს უწყობს მეორადი დენტინის და კალცის წარმოქმნას, რომ გახდეს ის ბიოლოგიური საფარი პულპის, ანუ ნერვი ის ზემოდან, რომ აღარ მოხდეს მექანიკური, თერმული და სხვადასხვა გამღიზიანებელი პულპაზე. ზოგი მაგალითად ექიმის დანიშნულების გარეშეც ასე სახალხო მეცნიერებს მიმართავს და ნაკენებს და ესეთ რაღაცებს. ეს საერთოდ ძალიან ისეთი თემაა, იმიტომ რომ ზოგადად ზოგიერთი პაციენტი თავად მიმართავს ანტიბიოტიკო თერაპიას, ეს რომელიც საერთოდ დაუშვებელია, იმიტომ რომ იმან არც დოზის განსაზღვრა იცის დაუშვათ და არც ის რამდენი ჭირდება და ან რამდენი დღე, და ანუ ინადგურებს თავის ჯანმრთელობას.
ეს სრულიად დაუშვებელია. კი ბატონო, მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა, ერთ-ერთი მთავარი რაც პულპიტის საწინააღმდეგო და პრევენციისთვის არის ჰიგიენის დაცვა პირველ რიგში და ჩვენი ჰიგიენის მოშორება, მავნეთობის მოშლა და რა თქმა უნდა დროული მიმართვა ექიმისთვის, უკვე ასე ვთქვათ, როგორც უკვე ახსენეთ ეს ჯაჭვური რეაქციები, რომ აღარ გამოიყენოს, განხორციელდეს ჩვენს პირისხროში. ძალიან დიდი მადლობა თამარ გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისათვის. მე ჩემსმენელსა და მაყურებელს კიდევ ახსენებ, რომ ჩვენ კბილის ნერვის ანთებაზე სამედიცინო ენით პულპიძე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევები მოგცა თამარ კაჭკაჭაშვილმა, რომელიც სტომატოლოგიურ კლინიკა ნინიკას ექიმი სტომატოლოგია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე დავემშვიდობები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. ჩვენ მომავალ ხუთ შაბათში შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემებთან და ახალ სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.